Ელენე, იგივე ლაკა ხოშტარია. Პირველი სერია. Პორტრეტი. ეპიზოდი პირველი. მოსკოვის საერთაშორისო ურთიერთობების სახელმწიფო ინსტიტუტი. 2 წელიწადში 80 წელი შეუსრულდება იოსებ სტალინის მიერ დაარსებულ მოსკოვის საერთაშორისო ურთიერთობების სახელმწიფო ინსტიტუტს, რომელიც ფართო საზოგადოებისთვის მგიმოს სახელწოდებითაა ცნობილი. ეს ინსტიტუტი დასავლეთის ქვეყნების სპეცსამსახურების საგანგებო ყურადღების ქვეშაა. ჯერერთი იმიტომ, რომ რუსეთის დიპლომატიური კორპუსის 3-4 სწორედ ამ ინსტიტუტის კურსდამთავრებულია და მეორეც, იმავე სპეცსამსახურების მტკიცებით, ამ უნივერსიტეტის კურსდამთავრებულთა უმეტესობა რუსეთის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობას სტუდენტობის წლებშივე იწყებს. ცნობისათვის, მგიმოში 53 უცხო ენა ისწავლება და ამ თვალსაზრისით მგიმო გინესის წიგნშიც კი არის შეტანილი. ეპიზოდი მეორე. გიმოს პროფესორ მასწავლებლები. ამერიკელი და ევროპელი ექსპერტების აზრით, გიმოს არცერთ პედაგოგს მაიორზე ნაკლები წოდება არ აქვს. გიმოს წამყვან პროფესორ მასწავლებლებს შორის ამავე ექსპერტების ყურადღების ცენტრში არიან. გენერალ პოლკოვნიკი იგორ სერგისძე ივანოვი, რუსეთის უშიშროების საბჭოს ექსმდივანი, გენერალ პოლკოვნიკი ლეონიდ გრიგორისძე ივაშოვი, დსთ-ს თავდაცვის მინისტრთა საბჭოს ექსმდივანი, გენერალ ლეიტენანტი ვიაჩესლავ ალექსანდრესძე მიხაილოვი, რუსეთის უშიშროების საბჭოს მდივნის ექსმოადგილე, გენერალ ლეიტენანტი ვლადიმერ პავლესძე ნაზაროვი, რუსეთის უშიშროების საბჭოს მდივნის ექსმოადგილე, გენერალ ლეიტენანტი ნიკოლოზ პეტრესძე გრიბინი, კოპენჰაგენში რუსეთის ექს-რეზიდენტი და რუსეთის საგარეო დაზვერვის აკადემიის ექს-ხელმძღვანელი, გენერალ მაიორი ნიკოლოზ სერგისძე ლეონოვი, კაგებეს ანალიტიკური განყოფილების ექს-ხელმძღვანელი, გენერალ მაიორი ლევ სერგისძე ვორონკოვი, კარიბის კრიზისის პერიოდში სტრატეგიული დანიშნულების სარაკეტო დივიზიის ექს-პოლიტმდივანი, გენერალ მაიორი იური გიორგისძე კობალაძე, რუსეთის საგარეო დაზვერვის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ექსხელმძღვანელი, გენერალ მაიორი ევგენი გრიგორისძე ნიკიტენკო, ავღანეთში საბჭოთა არმიის ოპერატიული სამმართველოს უფროსის ექსმოადგილე, გენერალ მაიორი ანდრეი ოლეგისძე ბეზრუკოვი, ამერიკის შეერთებულ შტატებში რუსეთის ექს-რეზიდენტი. გიმოში 100-ზე მეტი გენერალი კითხულობს ლექციებს და ცხადია, გიმოს პროფესორ მასწავლებლების სრულ ნუსხას ეს ფილმი ვერ დაიტევს. თუმცა ჩვენ მიერ ჩამოთვლილი პედაგოგები კაფეო წარმოდგენას შეუქმნიან მაყურებელს გიმოზე, როგორც უმაღლეს სასწავლებელზე. ეპიზოდი მესამე. გიმოს კურსდამთავრებულთა ნაამბობი. Პროდასალურმა და სააკაშვილ ბოკერიების თანამოაზრე ინტერნეტ გამოცემა პროექტ მედიამ, რომელიც ლატვიაშია რეგისტრირებული და ამერიკული ფონდებიდან ფინანსდება. ვრცელი ჟურნალისტური გამოძიება მიუძღვნა გიმოს. ჟურნალისტური გამოძიების ფარგლებში გიმოს რამდენიმე კურსდამთავრებული ინტერვიუსაც კი დათანხმდა, თუმცა ვინაობის გამჟღავნებისგან თავი შეიკავა. აღნიშნული ინტერვიუები გვამცნობს, რომ გიმოს თითქმის ყველა სტუდენტი გასაუბრებას გადიოდა 2018 აოთახში, სადაც მას ფედერალური უშიშროების ან საგარეო დაზვერვის სპეციალურ სამსახურებთან თანამშრომლობას თავაზობენ. მაგალითად, ვინმე ანდრეი ყვება, რომ სპეცსამსახურები დაინტერესდნენ ანდრეის სერბულის ცოდნით, კერძოდ ჩერნოგორიული აქცენტით და აღნიშნეს, რომ ენის ასეთი მცოდნენი ცოტანი არიან, ამიტომ ანდრეის შეუძლია ერთდროულად რუსეთსაც და ჩერნოგორიასაც დაეხმაროს, ამასთან იმოგზაუროს კიდეც და ანაზღაურებაც მიიღოს. ვინმე მაქსიმი ყვება, რომ მას დაუკავშირდა დაზვერვის წარმომადგენელი და შპიონაჟი და ინფორმატორობა შესთავაზა. გენერალ მაიორი იური კობალაძეც აღნიშნავს, რომ დაზვერვისთვის მგიმო რა თქმა უნდა ძალიან მიმზიდველი უმაღლესი სასწავლებელია, თუნდაც ენების ცოდნის და ჰუმანიტარული განათლების გამო. გენერალ კობალაძის აზრით, ამგვარი პრაქტიკა დღესაც არსებობს. ГИМО, конечно, очень привлекательный вуз для разведки, но в силу знаний языков, в силу гуманитарного образования, думаю, что такая практика существует и сейчас.
1968 წელს საბჭოთა მაყურებელმა იხილა ფილმი „მკვდარი სეზონი“, რომელიც საგარეო დაზვერვის მუშაობას მიეძღვნა. ფილმზე მუშაობა თითქმის 2 წელიწადს მიმდინარეობდა. მთავარი კონსულტანტი ვინმე პანფილოვი იყო. მოგვიანებით გაირკვა, რომ პანფილოვის სინამდვილეში საბჭოთა მზვერავი კონონ მოლოდი გახლდათ, რომელიც ინგლისში საბჭოთა რეზიდენტურას ხელმძღვანელობდა, სადაც დააპატიმრეს და 3 წელიწადში რუსეთში დაპატიმრებულ ინგლისელ მზვერავზე გაცვალეს. საინტერესოა, რომ კონან მოლოდიც მგიმოს კურსდამთავრებულია. რუსეთის საგარეო დაზვერვის ყოფილი ხელმძღვანელი არმიის გენერალი ვიაჩესლავ ტრუბნიკოვი გიმოს კურსდამთავრებული გახლდათ და როგორც თავატყვება კაგებესთან თანამშრომლობა სტუდენტობის დროს დაიწყო. არავინ მეუბნებოდა რა უნდა მეკეთებინა. ამბობდნენ, რომ ძალიან სერიოზული საპასუხისმგებლო სამუშაოა, სახელმწიფო სამსახურია, მითხრეს რომ ოფიცერი ვიქნები. ასე აღმოჩნდი კაგებეს პირველ მთავარ სამმართველოში, ანუ საგარეო დაზვერვაში. ეპიზოდი მეოთხე. შტეფან ფიულე. შტეფან ფიულე გამორჩეულად საინტერესო ფიგურაა ჩეხურ და ევროპულ პოლიტიკაში. ფიულემ გიმოს კურსდამთავრებულია. იგი ჩეხოსლოვაკიის კომპარტიის აქტივისტი იყო და ჩეხოსლოვაკიის სპეცსამსახურების შტატგარეშე თანამშრომელი გახლდათ. ფიულეს საოცარი პოლიტიკური ალღო აღმოაჩნდა. იგი დროულად მიხვდა, რომ საბჭოთა კავშირი და სოციალისტური ბანაკი იმსხვრევა. ფიულეს მგიმოში მიღებული ცოდნა და უნარჩვევებიც გამოადგა. კომუნისტების მტკიცებით იგი საიდუმლოდ გაურიგდა ჩეხ დისიდენტს ვასლავ ჰაველს და დასავლეთის ბანაკში გადაბარგდა. ვასლავ ჰაველის გაპრეზიდენტებისთანავე შტეფან ფიულეს პროდასავლური კარიერა დაიწყო. მიუხედავად იმისა, რომ თავად ჩეხი დისიდენტები ფიულეს კაგებეს აგენტად დაცხადებდნენ, ფიულემ მაინც მოახერხა კარიერული წისვლა და მეტიც. 2010 წელს მან ევროკომისრის, ანუ ევრომინისტრის თანამდებობაც კი დაიკავა. საინტერესოა, რომ დღეს ფიულე რუსეთის წინააღმდეგ მებრძოლთა ავანგარდშია. ეპიზოდი მე-5. პოლონეთი და მგიმო. აუცილებლად აღსანიშნავია, რომ პოლონეთი სრულიად სხვაგვარად უდგება მგიმოს კურსდამთავრებულებს. 20-წლიან პერმანენტულ დებატებს თანახმდა პოლონეთის სახელმწიფო სტრუქტურებში მომუშავე გიმოს კურსდამთავრებულების მხილება რუსეთის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობაში. საბოლოო ჯამში, 2018 წელს, პოლონეთის ხელისუფლებამ მიიღო ძალზედ ხისტი და რადიკალური გადაწყვეტილება. სახელმწიფო სტრუქტურებიდან გაათავისუფლეს გიმოს ყველა კურსდამთავრებული. ამ ქმედების მასშტაბის წარმოსადგენად საკმარისია აღნიშნოთ, რომ პოლონეთმა 11 ქვეყნიდან 86 ელჩი გაიწვია, რომლებსაც გიმო ჰქონდათ დამთავრებული. გარდა ამისა, სამსახურიდან გაათავისუფლეს 111 სამთავრობო დეპარტამენტის ხელმძღვანელი ან მისი მოადგილე, რომლებიც ასევე გიმოს კურსდამთავრებულები იყვნენ. ეპიზოდი მე-6. გიმოს კურსდამთავრებულები ქართულ პოლიტიკაში. სანამ ქართველ პოლიტიკოსებზე ვიტყოდეთ, 2-0 სიტყვას გვინდა გაგაცნოთ გიმოს კურსდამთავრებულის, ვინმე ლეონიდის ალბათ სუბიექტური მოსაზრება. უშიშროებისა თუ დაზვერვის თანამშრომლები, როგორც წესი, ყველა სტუდენტს ესაუბრებიან. განსაკუთრებული სფეროა საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტი. ცხადია, სპეცსამსახურებს აინტერესებთ ანალიტიკური აზროვნების უნარი, კრიტიკულ სიტუაციაში არაორდინალური მოქმედების უნარი და მსგავსი თვისებები. ზუსტ მონაცემებს არავინ ფლობს და ვერავინ გეტყვით, მაგრამ ჩემი დაკვირვებით საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტის სტუდენტთა 70, შესაძლოა 75%-იც კი ან ჯაშუშობასთან ხვდება, ან გავლენის აგენტი ხდება. ცხადია, გიმოს ყველა კურსდამთავრებული რუსეთის სპეცსამსახურებთან არ ითანამშრომლებდა და ვერც ითანამშრომლებდა. ნათელია, რომ ვიღაცა უარს იტყოდა სპეცსამსახურებთან თანამშრომლობაზე. მაყურებელმა შესაძლოა იცის, რომ გიმოს კურსდამთავრებულნი არიან ბატონი გრიგოლ ვაშაძე და ქალბატონი ელენე ხოშტარია. ამასთან, ალბათ უნდა ვივარაუდოთ, რომ არც ბატონი გრიგოლი და არც ქალბატონი ელენე არ დათანხმდებოდნენ რუსეთის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობას. მაგრამ გავეცანით რა ქალბატონი ელენეს საჯაროდ გამოქვეყნებულ ბიოგრაფიას და თავად ქალბატონი ელენეს განცხადებებს. დაგვებადა სრულიად ლეგიტიმური კითხვა:
თუ ადამიანმა მგიმოს ერთი ფაკულტეტი დაამთავრა და კონკრეტული სპეციალობა მიიღო. Ამასთან სპეცსამსახურებთან თანამშრომლობაზე უარი განაცხადა. Მიეცემა კი ასეთ ადამიანს საშუალება, რომ მგიმოს კიდევ ერთი სხვა ფაკულტეტი დაამთავროს და კიდევ ერთი დამატებითი სპეციალობაც შეიძინოს. Ეპიზოდი მე7. ელენე ხოშტარია, მეცახელად ლაკა. Როგორც აგარა საქმეთა მინისტრის შვილს, მაშინ მქონდა კოტირებით საშუალება, რომ უფასოდ მესწავლა მგიმოში და ეს იყო ის ერთადერთი შესაძლებლობა, რომელზეც სხვათა შორის მე და მამას გვისაუბრია მაშ თავის დროზე, რომ აი როგორ და რაღაც ეს ლაპარაკობთ, რომ აი ტრის ბანაკში უნდა შეხვიდე და სწორედაც რომ კარგად ისწავლო და ნუ პრინციპში ეს იყო მთავარი მოტივატორი. ქალბატონი ელენეს მამა, ბატონი გოგი ხოშტარია 1990-1991 წლებში საგარეო საქმეთა მინისტრი გახლდათ. მისი მინისტრობა სულ 9 თვეს გაგრძელდა. ბატონ გოგის როგორც საგარეო საქმეთა მინისტრს თურმე ლიმიტი ეკუთვნოდა მგიმოში, ანუ რუსეთის სახელმწიფო ბიუჯეტის დაფინანსების ხარჯზე ერთი სტუდენტის ჩარიცხვის უფლება ჰქონია მგიმოში. ამის შესახებ ბატონი გოგის მეუღლემ, ქალბატონმა ირინამ საჯაროდ განაცხადა. იმ პერიოდში ესენგეში ვიყავით და სხვა არჩევანი არ გვქონდა. რუსეთში სასწავლებლად უნდა გაგვეშვამ. თან იქ კარგი განათლების მიღება შესაძლებელი იყო. რადგანაც პოლიტიკა აინტერესებდა, მგიმოში მოხვდა. ხოდი იმიტომ, რომ ფინანსები არ გვქონდა სხვა ქვეყანაში გაგვეშვა სასწავლებლად და რადგან ჩემი მეუღლე საგარეო საქმეთა მინისტრი იყო, ეკუთვნოდა ლიმიტი და ელენე შეეძლო უფასოდ ესწავლა. ეს შესაძლებობა გამოვიყენეთ. რუსეთის განათლების სამინისტროს ოფიციალური ვებგვერდიდან ვიგებთ, რომ ლიმიტი, ანუ კვოტა, რაზეც ქალბატონი ირინა საუბრობს, ერთწლიანია და გამოუყენებლობის შემთხვევაში ის ავტომატურად უქმდება. თუმცა ბატონმა გოგიმ სრულიად ჯადოსნურად თავის პერსონალური ლიმიტის შენარჩუნება მთელი 7 წლის განმავლობაში მოახერხა. ამ 7 წლის განმავლობაში თავად ქალბატონი ელენეს განცხადებით რუსეთი ოკუპანტად და დაუძინებელ მტრად გადაგვექცა და მიუხედავად ამ მოცემულობისა, ქალბატონი ელენე მამის პროტექციით მგიმოს სტუდენტი მაინც ხდება და როგორც თავად უწოდებს, ოკუპანტი რუსეთის სახელმწიფო ბიუჯეტის დაფინანსების ხარჯზე ოკუპანტის დედაქალაქში სწავლასა და პროფესიულ ზრდას იწყებს. მოგეხსენებათ, ლაკა რუსული მეცახელია. ასობგერა ია ქართულ ენაში უბრალოდ არ არსებობს. რუსული ლექსიკონები გვიხსნიან, რომ ლაკა მრუც, ჩაზნექილს ან ამოზნექილს ნიშნავს. ხოდა ქალბატონი ლაკა გვიყვება, რომ რუსეთში ძალზედ მრუდი ცხოვრება ჰქონდა, თუმცა არსად და არაფერს აცხადებს იმის თაობაზე, გაესაუბნენ თუ არა მას რუსეთის უშიშროებისა თუ დაზვერვის თანამშრომლები სტუდენტობის დროს და ცხადია, ლაკას არც ის უთქვამს, გადაიბირეს თუ არა. ალბათ უნდა ვივარაუდოთ, რომ რუსეთის სპეცსამსახურები მამულიშვილ ლაკას ვერ გადაიბირებდნენ, მაგრამ აი აქ ვაწყდებით უცნაურ გარემოებას. ქალბატონმა ლაკამ გიმოს ერთი ფაკულტეტი, კერძოდ საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტი წარმატებით დაასრულა. რუსეთის სპეცსამსახურების თანამშრომლობაზე უნდა ვივარაუდოთ, რომ უარიც უთხრა და ამ დროს კვლავ სრულიად ჯადოსნურად. როგორც თავად უწოდებს, ოკუპანტმა რუსეთმა იგი მგიმოს კიდევ ერთ სტრატეგიულ ფაკულტეტზე, კერძოდ საერთაშორისო უსაფრთხოების ფაკულტეტზე ჩარიცხა და მისი სწავლა ოკუპანტმა კვლავ, ანუ ხელმეორედ, სახელმწიფო ბიუჯეტიდან დააფინანსა. ზოგადად გასაკვირია, რომ ქალბატონმა ლაკამ მგიმოს მეორე ფაკულტეტის დამთავრებაც ისურვა. როგორც თავად ქალბატონი ლაკა აცხადებს, მესამე კურსზე საშინელ დეპრესიაში ჩავარდნილა, თურმე ეუბნებოდნენ, ცუდი აქცენტი გაქვსო. არადა ქალბატონი ლაკა რუს ძიძას აღუზრდია და თუ ტელევიზიით მისი რუსული მოგისმენიათ, ძალზე კარგად მეტყველებს და არც აქცენტი აქვს შესამჩნევი. Мы сейчас в экспертном обществе, да, и те стартовые пункты, которые они предложили, включая интеграцию в НАТО и отношения с Абхазией и Осетией, и как бы попытка просто уйти в сторону и отказаться от всей ответственности, которую несет Россия в этом процессе, вот эти стартовые позиции, они не могут способствовать урегулированию отношений. ეთყობა იმდენს ყვედრიდნენ, აქცენტი გაქვსო, რომ მთელი ნებისყოფა დაძაბა და აქცენტს ძლია. ქალბატონ ლეაკასვე განცხადებით, მას ხშირად ეუბნებოდნენ, კავკასიური იერსახე გაქვსო. არადა ქალბატონ ლეკას ცალსახად ევროპული გარეგნობა აქვს. ეთყობა ამ შემთხვევაშიც ძალები მოიკრიბა და კავკასიური გარეგნობაც
ევროპულად გარდაიქმნა. ქალბატონი ლაკას მოგონებებიდან ვიგებთ, რომ მას გაუნათლებლობასაც აბრალებდნენ, ამიტომ ქალბატონმა ლაკამ წარმოუდგენელი სიბეჯითე გამოიჩინა და მგიმო წითელ დიპლომზე დაამთავრა. ალბათ უნდა ვენდოთ ლაკა ხოშტარიას და დავუჯეროთ, რომ მისი მთავარი მიზანი მტრის, ანუ რუსეთის შუაგულში ჩანერგვა იყო. შესაბამისად შეგვიძლია დავასკვნათ, რომ იგი მგიმოს ჰიმნსაც გულმხურვალედ შეასრულებდა, რა თქმა უნდა მტრის დასანახად. სხვათა შორის მგიმოს ჰიმნი რუსეთის ამჟამინდელი საგარეო საქმეთა მინისტრის სერგეი ლავროვის დაწერილია და კვლავ ვარაუდობთ, რომ მტრის დასანახად ქალბატონი ლაკა განსაკუთრებული თავგამოდებით, აი ამ სიტყვებს მღეროდა. ლაკა ჰელენას იმ თანამებრძოლების საყურადღებოდ, რომლებსაც ყოველივე რუსული სძულდა, მათივე განცხადებით, ოკუპანტის ენას პრინციპულად არეუფლებიან, ეს სიტყვები ქართულადაც მოგვყავს. ეს ჩვენი ინსტიტუტია, ეს ჩვენი დამღაა და საუკუნოდ სხვა არ გვჭირდება. მაყურებელს გვინდა შევახსენოთ, რომ ამ ფილმის დასაწყისში ჩვენ გიმოს პროფესორ მასწავლებლებს შორის გენერალ მაიორი ანდრეი ოლეგიძე ბეზრუკოვი გამოვყავით. ეს სწორედ ის ბეზრუკოვია, რომელიც დონალდ ჰიტფილდის სახელით ჯაშუშობდა შეერთებულ შტატებში მეუღლესთან, ელენა ვავილოვასთან, იგივე ტრეისი ენ ფოლთან ერთად. მაშინ თავად ბეზრუკოვიც და მისი მეუღლეც ორივენი დაზვერვის პოლკოვნიკები გახდნენ. 2010 წელს ამერიკის ფედერალური გამოძიების ბიურომ დააკავა ცოლქმარი დონალდ ჰიტფილდი, იგივე ბეზრუკოვი და მისი მეუღლე ტრეისი ენ ფოლი, იგივე ვავილოვა. მოგვიანებით ისინი რუსეთში დაკავებულ ამერიკელ ჯაშუშებზე გაცვალეს. ანდრეი ბეზრუკოვი და ელენა ვავილოვა რუსეთის სპეცსამსახურებში ძალზედ გამოცდილ და ავტორიტეტულ მძვერავებად არიან აღიარებული, რაზეც თავად ამერიკელებმაც კი გადაიღეს სპეციალური ფილმი. ამ ამბავში ჩვენ განსაკუთრებით დაგვაინტერესა ელენა ვავილოვას ინტერვიუ, სადაც ისყვება, როგორ ხდება აგენტების გარდასახვა. Работа разведчика это многогранная работа. ზვერავი სამუშაო მრავალმხრივია. ის არ შეიძლება განისაზღვროს როგორც ერთი კონკრეტული დავალება. ბევრი ადამიანი მუშაობს კავშირის შენარჩუნებაზე. მათ ამზადებენ და აგზავნიან მაგალითად ზოგიერთ ღირებულ აგენტთან კავშირის შესანარჩუნებლად. ეს სამუშაოს ნაწილია. სხვა შემთხვევაში არის გარკვეული კონკრეტული დავალება, რათა ჩაინერგოს რომელიმე ორგანიზაციაში გარკვეული ინფორმაციის მისაღება. როდესაც მზვერავი საზღვარგარეთ იწყებს მუშაობას, ისტოვებს საკუთარ მეს, ყოფილ მეს, ისტოვებს ყველაფერს და სხვა ადამიანი ხდება. ანუ შენი ვიწყებს საკუთარ ფესვებს, ბავშვობას და იწყებ ფიქრს საკუთარ თავზე, როგორც იმ ადამიანზე, ვინც უნდა განასახიერო. ასეთი ტრანსფორმაცია ხდება და მე მიყვარს მაგალითად მსახიობების მოყვანა, რომლებიც ასევე თამაშობენ სცენაზე ვიღაცის ცხოვრებას, ვიღაცის როლს, ოღონდ მზვერავის შემთხვევაში ეს ადამიანი ამ როლს დიდხანს თამაშობს და წლების განმავლობაში თანდათანობით ერწყმის ამ მეორე გმირს. ანუ დიახაც, ორი ცხოვრება, მაგრამ ორივე ცალ-ცალკე. ჯერ ერთი ცხოვრება გქონდა, მერეტოვებ მას და სხვა ადამიანად გარდაიქმნები. სხვა ცხოვრებით ცხოვრობ. ფაქტობრივად, რამდენიმე წლიანი მუშაობის შემდეგ შენ თვითონ გჯერა, რომ ის ადამიანი ხარ, ვისაც განასახიერებ. პარალელებს მაყურებელი ალბათ თავად გაავლებს. ეპიზოდი მერვე. ლაკას მოსკოვური საგა. Ну ладно, ладно, московцам не верит. როგორც უკვე აღნიშნეთ, ქალბატონი ლაკა სრულიად ჯადოსნურად გიმოს მეორე ფაკულტეტზე, საერთაშორისო უსაფრთხოების ფაკულტეტზე ჩაირიცხა, თანაც კვლავ რუსეთის სახელმწიფო ბიუჯეტის დაფინანსების ხარჯზე. და ამავდროულად კვლავ ჯადოსნურად ქალბატონი ლაკა მოსკოვის ჰელსინკის ჯგუფში ახყავთ სტაჟიორად. ჩვენ გვახსოვს, რომ ქალბატონი ლაკას მამა, ბატონი გოგი ხოშტარია, საქართველოს ჰელსინკის ჯგუფის წევრი იყო და სავარაუდოდ კვლავ მამამ გაუკვალაგზა თავის ქალიშვილს მოსკოვის ჰელსინკის ჯგუფში. საინტერესოა, რომ ამის პარალელურად ქალბატონი ლაკა სტაჟიორად ახყავთ მოსკოვში, საქართველოს საელჩოშიც. მოკლედ, ჯადოსნური წრეა,
Калботони, ляка русатис сахам цепо бюджетис да финансабис харчсе. Гимос джерерт факультет сам таурепс. Шемдек, рогорц тава дуцодепс. Лав окупанте квакнис бюджетис харчзе меуре факультет заирицхеба. Амавдроулад, русатис хели суплебисадми, цалзе критикулад ганцобил, диссидентур организацияши, Московис Хелсинкиш джгубши, стажиорадицхепс мушаубас да амис паралелурад Русачи, Сакартоло Селчос, стажиориц хтеба. Ану Калбатони Ляка, Эртдроулад, Ор, Русати Сара Мегобор организацияшия стажиорида, Амавдроулад, Русати Сахамцепо бюджети, Хелмеоре да финансепс Калбатони Лякас, Сцаула Ганатлебас Мгимоши. Овеливе Цхадия, Чадоснурат хтеба да, Цхадия, Русати Спецам Сахурабия Кара Першуаши Арариян. Пирикит, Калбатони Ляка, Тришуа Гулшия, оккупанты квакнис ганат гурабис сурвилита ганшчуалулида даугалавад эбзуис мосис хлемтерс, эбзуис мгимос лекциебзец, эбзуис Хелсинкиш джгупис схдомебзец, да эбзуис Сакартоло Саалчос гонизиебзец. Амавдроулад, ляка, исеве рогорц хвела гмири, бедис укугмартобис карцецхшия, мас финансурат залзе дучирс да рогорц тават гварцмунебс оккупантебис бинебис далагебита да руси пенсионребис заглебис гасеирнебит ирчენს თავს. Танац турме, ам заглебис ეშინია. Ану мамаци ляка, рогорц тават уцодебс оккупант спецсамсахურებთან ბრძოლას არ შეუშინდა, руси пенсионребис заглебма ки შეაშინეს. Эпизоди 9. Гимос Приадосани самшоблос самсахурши. 2004 წელს ლაკა ხოშტარია რეფორმატორი სააკაშვილის გუნდის წევრი ხდება და მოკლე ხანში, პრაქტიკულად რამდენიმე თვეში, ქალბატონი ლაკა ჯერ პოლიციაში, შემდეგ არმიასა და ბოლოს ევროინტეგრაციის სახელმწიფო მინისტრის სამსახურში, ხელმძღვანელობს საერთაშორისო ურთიერთობებსა და ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. Моклед Амдроидан Калботони Ляка, Калботон Хеленат Гарда Исахеба да Рамдени Мецелицачи, Мисиве биографиис танахмат, укое евроинтеграциис сахамцифо министрис пирвели муадгилец хдеба. Ам постциги 2012 წლამდე შეინარჩუნებს. Ту дააკვირდებით, Калботон Эленес, Московში Ляка წოდებულს, დასავლეთში კი Хелена დახკმულს. Წლების განმავლობაში ჰქონდა წვდომა საიდუმლო ინფორმაციასთან. Амастан Калботони Хелена, им денат грма конспирации с пиробобши могоце обдаром, арцмисим мегобрис, Сандро Гиргулянис мклалобазе гаму ухатав саджару ахшпотеба, арц русатидан картолебис депортация да угмеда цхадия, арц кодорис да ахалгорис гагидва чабареба гау протестебия. Кодор ахалгорис гагидва чабаребазе цалке унда откваторио цитква. Ориатас Экуста, Ориатас Швицлепши, Саакашвили Схели Суплебам, Саакашвили Све инициативы Тмиго, Отхи Самартлебреви Акти, Номери Отхиатас Экусат Оздахути, Номери Хутас Самоцда Тормети, Номери Отхиатас Швида Оздад Хутмати, Номери Орас Отхмоцда Текусмати. Ам Самартлебреви Актебит, Тбилисис Мир Контроли Ребади, Кодори Зему Абхазетат Гамоцхадда, Холо Тбилисис Мир Контроли Ребади, Ахалгори, Самхре Тосец Ганекутна. Территория Бирюказе, Хвители Перита Амонишнули. Саакашвилис режими саму гунур гадацкватилебас беврия протестебда маграм, ара Ляка Хелена. 2008-ის 8 აგვისტოს ცხინვალში უბედურება დატრიალდა. დღესაც კი, ანუ 14 წლის შემდეგ, არავითარ შემთხვევაში არ უნდა ვიკითხოთ, რა მოხდა ცხინვალში, რატომ მოხდა და ვინ არის დამნაშავე. Თუ გაუბედავთ და ამ კითხვის დასმას დავიწყებთ, უმალ, რუსეთის ჯაშუშად და ქვეყნის მოღალატედ გამოგვაცხადებენ. Саакашвил Бокериების მხარდამჭერი телерадио კომპანიები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები და ექსპერტები გამუდმებით გვარწმუნებენ, რომ აგვისტოს ომი რუსეთმა დაიწყო. Ვინც ამაზრს ბრმა და რეთანხმება, უმალ რუსეთის ჯაშუშად და მოღალატედ ცხადდება. Метиц, როცა ეს აზრი არ გაიზიარეს შვეიცარიელმა დიპლომატმა ჰაიდი დალეავინიმ და გერმანელმა დიპლომატმა ჰუბერტ კნირშმა, სააკაშვილ ბოკერიებმა ისინიც რუსეთის ჯაშუშებად გამოაცხადეს. Ახლა გვინდა გაგაოცოთ, ომი რომ რუსეთმა დაიწყო, ამას სააკაშვილ ბოკერიები მხოლოდ თბილისში ამბობენ. ბრუსელსა და სტრასბურგში კი სააკაშვილიც და ბოკერიაც ღიად აღიარებენ, რომ ომი თავად დაიწყეს. Გვინდა წარმოგიდგინოთ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუცია ნომერი 1623.
Резолуциис мехуте мухшив китхулобт. Цитата. 2008 წლის 7 აგვისტოს საქართველოს სამხედრო ძალების მიერ ცხინვალის დაბომვის გაუფრთხილებლად დაწყებით ესკალაცია ახალ, კერძოდ ღია და სრულმასშტაბიან საომარი მოქმედებების საფეხურზე გადავიდა. ძიმე არტილერიისა და კასეტური ბომბების გამოყენება, რამაც სერიოზული საფრთხე შეუქმნა სამოქალაქო მოსახლეობას, წარმოადგენდა სამხედრო ძალის არაპროპორციულ გამოყენებას საქართველოს მხრიდან, ხოლო მეექვსე პუნქტში წერია, რომ რუსეთმა განახორციელა საპასუხო შეტევა. საქართველოსთვის მომაკვდინებელ ამ დოკუმენტს ხელსაწერენ ნაციონალური მოძრაობის წევრები: გიორგი კანდელაკი, გივი თარგამაძე, დავით დარჩიაშვილი, ჩიორა თაქთაქიშვილი, გოკა გაბაშვილი. დააკვირდით, სააკაშვილ ბოკერიას რეჟიმი ხელსაწერს ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციას და აღიარებს, რომ 2008 წლის 8 აგვისტოს ცხინვალში ომი თავად დაიწყო. ამ ომს უამრავი სიცოცხლე შეეწირა. სააკაშვილმა გაწირა მშვიდობიანი მოსახლეობა, გაწირა ქართველი სამხედროები, ბრძოლის ველზე ჯერ გაიყვანა, შემდეგ კი უბრალოდ მიატოვა ჯარისკაცები და ოფიცრები. მეტიც, სააკაშვილის ბრძანებით სამხედროებმა, პოლიციამ და საერთოდ ყველა სახელმწიფო სტრუქტურამ დატოვა თბილისის მიერ კონტროლირებადი ტერიტორიები, ანუ ამრუკაზე ყვითლად მონიშნული ტერიტორიები. ყურადღება მიაქციეთ, სააკაშვილის ბრძანებით სამხედროებმა, პოლიციამ და სხვა სახელმწიფო სტრუქტურებმა ის სოფლებიც დატოვეს, სადაც საომარი მოქმედებები საერთოდ არ მიმდინარეობდა. მათ უმიზეზოდ დატოვეს კოდორი და ახალგორი, სადაც ერთი ტყვიაც კი არ გავარდნილა. ჯამში საქართველომ დაკარგა თითქმის 200 დასახლებული პუნქტი და დაბა სოფელი, რომლებსაც სააკაშვილმა ქვების გროვა უწოდა. რაც უმთავრესია, სააკაშვილის მოღალატე რეჟიმმა მიატოვა შვიდობიანი მოსახლეობა. 13 აგვისტოს გაირკვა, რომ სააკაშვილის რეჟიმმა დაღუპული ჯარისკაცების ცხედრები ბრძოლის ველზე მიატოვა და 15 აგვისტოს საქართველოს კათალიკოს პატრიარქმა ილია მეორემ დაღუპულები გადმოასვენა. სააკაშვილის მოღალატე რეჟიმმა უპატრონოდ დატოვა გორის, სენაკის, ფოთისა და ვაზიანის სამხედრო ბაზები და იქ არსებული სამხედრო ტექნიკა და ძვირად ღირებული შეიარაღება. ალბათ დამაფიქრებელია, რომ ქალბატონ ლიაკა ჰელენას ამ ღალატისა და ტრაგედიისას არაფერი გაუპროტესტებია. 2008 წლის ომი რომ გარიგება იყო, ამაზე 2018 წელს ღია დისაუბრა რუსმა ჟურნალისტმა მაქსიმ შევჩენკომ. მეტიც, მან მომლაპარაკებლების გვარებიც კი დაასახელა. რუსეთის მხრიდან მან არკადი დვორკოვიჩი დაასახელა, საქართველოს მხრიდან კი გიგა ბოკერია. ის რაც 2008 წელს მოხდა მოსკოვსა და თბილისში მყოფი ადამიანების გარიგების შედეგია. კერძოდ გიგა ბოკერიასი და არკადი დვორკოვიჩისა, რომლებიც ერთმანეთს ხმაწვილობიდან იცნობენ საჭადრაკო წრეებიდან. 2008 წლის ომი გარიგება რომ იყო, ეს ირიბად საფრანგეთის ექსპრეზიდენტ ნიკოლა სარკოზის მემუარებიდანაც ჩანს. ჩვენ გვახსოვს, რომ 2008 წლის 12 აგვისტოს საფრანგეთის იმჟამინდელი პრეზიდენტი ნიკოლა სარკოზი თბილისში ჩამოფრინდა და კონფლიქტის მოგვარებაში ევროკავშირის სახელით ჩაერთო. შედგა 7-პუნქტიანი დოკუმენტი, რომელიც ითვალისწინებდა ძალის გამოუყენებლობასა და მშვიდობისა და სტაბილურობის დამყარებას. საგულისხმოა მე-7 პუნქტი, რომელშიც ეწერა, რომ სოხუმის და ცხინვალის სტატუსის განსაზღვრა, ანუ მათი აღიარება, არ მოხდებოდა ფართო საერთაშორისო შეთანხმების გარეშე. ნიკოლა სარკოზი პირდაპირ წერს, რომ აი ეს მე-7 პუნქტი სააკაშვილმა ჩვენ და საბედისწეროდ საკუთარი ხელით ამოშალა. სააკაშვილისთვის მიუღებელი იყო პუნქტი, რომლის მიხედვითაც სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის მომავალი სტატუსი საერთაშორისო დისკუსიის საგანი უნდა გამხდარიყო. სარკოზი დღესაც მიიჩნევს, რომ სააკაშვილის მხრიდან ეს შეცდომა იყო, რადგან სარკოზის აზრით ეს მოლაპარაკებები გახდებოდა გარანტია, რომ არსებულ მდგომარეობას არ მისცემოდა იურიდიული სტატუსი. ამგვარად, 7-პუნქტიანი დოკუმენტი გადაიქცა 6-პუნქტიან დოკუმენტად და ფაქტობრივად სააკაშვილმა თავად უბიძგა რუსეთს სოხუმისა და ცხინვალის აღიარებისკენ. 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ სააკაშვილის რეჟიმის დიპლომატები და იურისტები ყველა საერთაშორისო ორგანიზაციასა და სასამართლოში ამტკიცებდნენ, რომ 2008 წლის აგვისტოს ომი, ეს იყო ომი საქართველოსა და რუსეთს შორის. ამ მიდგომას ეყრდნობოდა ქართული დიპლომატიის სტრატეგიაც და ტაქტიკაც. 2021 წლის 21 იანვარს
Strasburgis sasamartlom daskuna rom 2008 წლის ომი ეს იყო ომი საქართველოსა და სამხრეთ ოსეთის შეიარაღებულ ძალებს შორის. ჯერ ერთი ეს ტექსტი საკმაოდ ორაზროვანია. შთაბეჭდილებას ტოვებს რომ სამხრეთ ოსეთი დამოუკიდებელი სახელმწიფოა და მეორეც რუსეთი მხარად აღიარებული არ არის. Მართალია სტრასბურგის სასამართლომ საქართველოს მოქალაქეების უფლებების დარღვევის გამო რუსეთი 10 მილიონი ევროს ოდენობით დააჯარიმა, თუმცა 10 მილიონიანი ჯარიმა რომ ვერანაირად ვერ გადაწონის, მიწების ჩაბარება გაყიდვას, ეს სრულიად ნათელია. Საერთოდ, მარცხის გამარჯვებად წარმოჩენა სააკაშვილის დანერგილი პიარ სტრატეგია და ეს ახლაც 14 წლის შემდეგაც ვიხილეთ. Წელს 16 დეკემბერს ჰაგის საერთაშორისო სასამართლოს პროკურორმა კარიმ ხანმა 2008 წლის ომის 4 მონაწილე, კერძოდ 3 ოსი სამხედრო და 1 რუსი გენერალი ადამიანების წამება მკვლელობაში დაადანაშაულა. Прокурор Карим Ханис დასკვნაში ქალბატონმა ელენე ხოშტარიამ ჯადოსნურად ამოიკითხა ის, რაზეც ამ დასკვნაში საუბარი საერთოდ არ არის. ეტყობა მან Карим Ханис დასკვნაში უხილავი მელნით ჩაწერილი წინადადებები ამოიკითხა. სამშვიდობოების ეპიზოდი და ცხინვალის ეპიზოდი, ის რომ ამ ეპიზოდში არანაირი ბრალიობა საქართველოს არ აქვს, ეს იმას ნიშნავს, რომ ომის დაწყების ის ვერსია, რომელიც რუსეთმა და ქართულმა ოცნებამ ერთად შემოგვახვეს, თავს არის უბრალოდ დამსხვრეული. ანუ კვლავ სიცრუე და კვლავ საქართველოს გამარჯვებად შეფუთული სიცრუე. სინამდვილეში კი პროკურორ კარიმ ხანს რუსეთი არ დაუფიქსირებია არც მხარედ და არც ომის დამწყებად. როგორც უკვე აღნიშნეთ, ჰააგის პროკურორმა მხოლოდ 4 ადამიანის ბრალეულობაზე ისაუბრა. ეპიზოდი მეათე. Из искры возгорится пламя. На перцклидан Али Айнтеба. Владимир Ленини, пролетариатис белади, сабчота სახელმწიფოს ფუძემდებელი. Калботони Ляка Хеленას საჯაროდ გამოქვეყნებული ბიოგრაფია გვამცნობს, რომ 2012 წელსაც ევროინტეგრაციის სახელმწიფო მინისტრის პირველი მოადგილე იყო. დამაფიქრებელია, რომ მიუხედავად ამ საკმაოდ მაღალი პოსტისა, ლეკა ჰელენას ფართო საზოგადოება არ იცნობდა. არც მომდევნო 2013, 2014 და 2015 წლებში შეუწუხებია საზოგადოება თავისი საჯარო აქტივობით ქალბატონ ლეკა ჰელენას. 2016 წელს ჯადოსნურად კოდორისა და ახალგორის ჩაბარება გაყიდვის ფიგურანტებს დვორკოვიჩს და ბოკერიას საჯარო პოლიტიკაში შემოყავთ ქალბატონი ლეკა ჰელენა. ამასთან დვორკოვიჩთან გარიგებული ბოკერია გვარწმუნებს, რომ ლეკა ჰელენა ამომავალი ვარსკვლავი და მომავლის პოლიტიკოსია. მეტიც, ლეკა ჰელენა კლავ ჯადოსნურად ხდება ნაციონალური მოძრაობის პარტიული სიის მეორე ნომერი და სიაში სტაჟიან ნაციონალებს, სალომე სამადაშვილს, ირმა ნადირაშვილს, თინათინ ბოკუჩავას და თვით გიგა ბოკერიასაც კი უსწრებს. ერთ წელიწადში უკვე პარლამენტარი ლეკა ჰელენა თბილისის მერობის კანდიდატად რეგისტრირდება და როგორც თავად უწოდებს, ოკუპანტი რუსეთის აბსოლუტურად ყველა საინფორმაციო სააგენტო ამ ფაქტს ფართო დაშუქებს. ყურადღება მიაქციეთ 2017 წელს თბილისის მერის არჩევნებში. ელენე ხოშტარიაც მონაწილეობდა და ირმა ინაშვილიც. ამ დროს ნაციონალური მოძრაობა გვარწმუნებდა, რომ ელენე ხოშტარია პროამერიკელია, ირმა ინაშვილი კი პრორუსი. გასაოცარი კი ის არის, რომ ირმა ინაშვილის მონაწილეობა მერის არჩევნებში რუსულ საინფორმაციო საშუალებებს საერთოდ არ გაუშუქებიათ. ელენე ხოშტარიას მონაწილეობა კი მაგადანისა და ვლადივოსტოკის საინფორმაციო სააგენტოებმაც კი გააშუქეს. ფიქრობთ, მაყურებელი ამ ფაქტს უნდა დაუფიქრდეს. ეპიზოდი მე-11. გავრილოვის დღე. 2019 წლის 18 ივნისს საქართველოში 25 ქვეყნის პარლამენტარები ჩამოვიდნენ მართლმადიდებლობის საერთაშორისო ასამბლეაზე დასესწრებად. 19 ივნისს პარლამენტის იმჟამინდელმა თავმჯდომარემ ირაკლი კობახიძემ ასამბლეის მონაწილეებს სახელმწიფო ცერემონიების სასახლეში უმასპინძლა. 20 ივნისს ასამბლეის მონაწილეები საქართველოს პარლამენტში შეიკრიბნენ. გასაკვირია, რომ პარლამენტის აპარატმა ასამბლეის მუშაობისთვის პარლამენტში არსებული 8 დარბაზიდან მაინც და მაინც პლენარულ სხდომათა დარბაზი შეარჩია. გასაოცარია, რომ ასამბლეის თავმჯდომარეს, რუს დეპუტატ სერგეი გავრილოვს მაინც და მაინც პლენარულ სხდომათა დარბაზი და მაინც და მაინც პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელი დაუთმეს.
განსაცვიფრებელია, რომ რამდენიმე წუთში ლაკა ჰელენ ხოშტარია და სააკაშვილ ბოკერიების სხვა თანაპარტიელები დარბაზში წინასწარ დამზადებული წარწერებიანი მაისურებითა და პლაკატებით შეცვიდნენ. ვიკაპედა და შემოიყვანა აქ ოკუპანტი. სად არის გავრილოვი? ანუ ლაკა ჰელენამ და სააკაშვილ ბოკერიებმა წინასწარ იცოდნენ, რომ რუს დეპუტატ სერგეი გავრილოვს მაინც და მაინც პლენარულ სხდომათა დარბაზში და მაინც და მაინც პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში ჩასვამდნენ. გამოუგნებელია, რომ ამის შემდეგ სერგეი გავრილოვი პარლამენტიდან გაიყვანეს არა სათადარიგო გასასვლელიდან, არამედ თავარი გასასვლელიდან, სადაც მას უეცრად აღმოცენებული და სასტიკად გაბრაზებული მომიტინგეები ელოდნენ, რომლებსაც წინასწარ მომარაგებული ჰქონდათ კვერცხიც და პომიდორიც. და რაც ნიშანდობლივია, ყოველივე ამის შემდეგ სერგეი გავრილოვი სასტუმროდანაც გაიყვანეს არა სათადარიგო, არამედ მთავარი გასასვლელიდან და აქაც კვერცხისა და პომიდრის ქარცეცხლში მოაყოლეს. გავრილოვის დღეს მოჰყვა ხელჩართული დაპირისპირება რუსთაველის გამზირზე და რაც მეტად სამწუხაროა, არაერთი ადამიანი ფიზიკურად დაზიანდა. ეს ყველაფერი რომ კარგად დაგეგმილი პროვოკაცია იყო, მეფიქრობ საქართველოსში ბავშვსაც კარგად უნდა ესმოდეს. ამ პროვოკაციამ ვერანაირად ვერ დააზიანა რუსეთი, რაზეც ელენე ხოშტარია საუბრობდა. პირიქით, დაზარალდნენ ქართველი მეწარმეები, საქართველოს მოსახლეობა და ქართველებმა კიდევ ერთხელ გააცნობიერეს, რამდენად მნიშვნელოვანია რუსული ბაზარი საქართველოს ეკონომიკისათვის. აქ დამაფიქრებელია ისიც, რომ დიდი დაშლის პროცესი სააკაშვილ ბოკერიას გუნდში სწორედ ელენე ხოშტარიას პროვოკაციების შემდეგ დაიწყო. და ახლა მე მინდა ვკითხო სააკაშვილ ბოკერიას თანაგუნდელებს, რაც წვლილი აქვს ელენე ხოშტარიას მათი დაშლის საქმეში? ნათელია, რომ ერთმა გასროლამ ორ მიზანს მიაღწია და თუ ვარაუდებთ, რომ ლაკა ჰელენა რუსეთის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობს, უნდა აღნიშნოთ, რომ სროლა კარგად ასწავლეს. ეპიზოდი მე-12. პოზნერის ღამე. 2021 წლის 31 მარტს თბილისში ჩამოფრინდა ვლადიმერ პოზნერი თავის 50 მეგობართან ერთად. პოზნერის მეგობრები ძირითადად მუსიკოსები და მსახიობები გახლდნენ. საყოველთაოდ ცნობილია, რომ ვლადიმერ პოზნერს სამმაგი მოქალაქეობა აქვს. იგი საფრანგეთის, ამერიკის შეერთებული შტატებისა და რუსეთის მოქალაქეა. მიუხედავად იმისა, რომ ვლადიმერ პოზნერი რუსეთის არაერთი სახელმწიფო ჯილდოს მფლობელია და იგი თავად ვლადიმერ პუტინსაც კი ჰყავს დაჯილდოებული, საყოველთაოდ ცნობილია აგრეთვე, რომ პოზნერი რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინთან და რუსულ ეკლესიასთან დაპირისპირებული ჟურნალისტია. ციტატა: ვლადიმერ პოზნერი: პუტინის მონა ხვალმობრძანდება საქართველოში საკუთარ დაბადების დღეზე საგულაოდ. ციტატა: 1 აპრილს 11 საათზე ყველა მოქალაქეს, ვისაც აწუხებს ის, რაც ხდება, მოუწოდებ, რომ შევიკრიბოთ. გასაოცარია, მაგრამ ლაკა ჰელენამ საიდანღაც იცოდა, რომ პოზნერი და მისი მეგობრები კაფეს სტამბაში მივიდოდნენ და კვერცხებითა და პამიდრებით წინასწარ შეიარაღებული ამ კაფეში პოზნერს მიუვარდა. პოზნერი და მისი მეგობრები იძულებული გახდნენ კაფეს სტამბა დაეტოვებინათ და რესტორან ვინოტელში გადასულიყვნენ, მაგრამ ლაკა ჰელენამ არც აქ მოასვენა და საბოლოო ჯამში ლაკა ჰელენამ და მისმა თანამებრძოლებმა პუტინთან დაპირისპირებული 87 წლის ვლადიმერ პოზნერი თბილისიდან გააძევეს და ეს პუტინთან ბრძოლად შეფუთეს. რეალურად კი შეწუხდნენ არა მხოლოდ საქართველოსადმი კეთილგანწყობილი რუსები, არამედ პოზნერის მეგობარი ამერიკელი და ფრანგი ჟურნალისტებიც. ფიქრობთ, მაყურებელი თავად დაასკვნის ამ პროვოკაციის დამკვეთი ვინ იყო? ეპიზოდი მე-13. ელენას დროა, ანუ ლაკას ვრემია. Добрый вечер. Здравствуйте, товарищи.
1910 წელს გერმანელმა მანდილოსანმა კლარა ცეტკინმა საზოგადოებას შესთავაზა ქალთა სოლიდარობის დღის დაწესება. კლარა ცეტკინი სოციალისტი გახლდათ და იმავე წელს კოპენჰაგენში გამართულ სოციალისტ ქალთა საერთაშორისო კონფერენციაზე კლარას იდეა მოიწონეს. გავიდა 11 წელი და 1921 წელს ვლადიმერ ლენინმა ქალთა საერთაშორისო დღისაღნიშვნა 8 მარტს დააკანონა. 1975 წელს გაერთიანებული არაბის ორგანიზაციამაც გადაწყვიტა ქალთა საერთაშორისო დღისაღნიშვნა 8 მარტს, თუმცა ეს გადაწყვეტილება რეალურად 1977 წელს ამოქმედდა. გაურკვეველია, ლიაკა ჰელენას ვლადიმერ ლენინი უფრო მოსწონს თუ გაერთიანებული არაბის ორგანიზაცია. ის კი ცნობილია, რომ ლიაკა ჰელენამ 2021 წლის 8 მარტს მოძრაობა დროა დააფუძნა. საიდუმლო არაა, რომ სააკაშვილ ბოკერიები და მათ ირგვლივ შემოკრებილი პაჭიპუჭა ორგანიზაციები თავის აქციებსა და სპექტაკლებს საღამოობით მართავენ. ფიქრობთ, მიზეზი ნათელია, მათ უბრალოდ ხალხი არ ყავთ და სიბნელე ცარიელ სკამებს ფარავს. ამჯერადაც ლიაკა ჰელენამ მოძრაობა დროა სიბნელეში წარმოგვიდგინა და ხილული სიგნალიც მოგცა. Пришла пора. Настало время. Албат агар гагигвердебат, რომ ამ 25 კაციანი ორგანიზაციის შექმნას ამჯერადაც გამოეხმაურა სრულიად რუსეთის საინფორმაციო სივრცე, კალინინგრადის საინფორმაციო სააგენტოობით დაწყებული და მაგადანის საინფორმაციო სააგენტოობით დამთავრებული ყველამ გააშუქა ეს ნიშანდობლივი მოვლენა. როგორც თავად ქალბატონ ლიაკა ჰელენას არაერთგზის განუცხადებია, საქართველოს თურმე რუსული ხელისუფლება მართავს და ცხადია, ლიაკას დროამ ეს რუსული ხელისუფლება უნდა შეცვალოს. ამასთან ლიაკა მზად არის აიღოს მართვის სადავეები და საამისო ბაგაჟიც ჰქონია. ბუნებრივია, მე სხვადასხვა პოზიციებზე მუშაობდი, ბუნებრივია ის მათ შორის ის ერთ-ერთი ბაგაჟია, თუ ერთ-ერთი გამოცდილება არის, რომელიც მე მაძლევს საფუძველს, რომ დღეს შევძლო საზოგადოების წინაშე ავიღო პასუხისგებლობა. თუ დააკვირდით, ლიაკა სიტყვა ბაგაჟს იყენებს, რაც ინგლისურად, ფრანგულად და რუსულადაც ბარგს, ან ტვირთს ნიშნავს. თუმცა როგორც ჩანს, ლიაკა რუსულად აზროვნებს და საუბრისას რუსულ სლენგს იყენებს, რომელზეც ბაგაჟი დაგროვილ ცოდნა გამოცდილებას ნიშნავს. ეპიზოდი მე-14. ლიაკას პარალელური სამყარო. ფიქრობთ, ადამიანს ტანკი კინოფილმში მაინც თუ უნახავს, მიხვდება, რომ ტანკს მოასფალტებული გზა არ სჭირდება. გიმოს კურსდამთავრებული ლიაკა კი ამას თურმე ვერ ხვდება. ეს არის გზა, რომელზეც 2008 წელს ვერ გადმოვიდა რუსული ტანკი. ანუ ფახულანი და აი საოკუპაციო ბლოკპოსტიდან რომ გადმოვიდნენ ტანკები და აქ გაჩერდნენ ენგურზე. პლუს ეს არის ადგილი, რომელსაც რუსეთი ითხოვდა, რომ აი ენგურზე გადიოდეს, ანუ ითხოვს ეხლაც, რომ ეს სოფელი მიიტაცო. ეხლა ნახეთ რა ხდება. 2019 წელს აი ქართულმა ოცნებამ არაფერს რო არაშენებს, მოინდომა აქ კაპიტალური ინფრასტრუქტურის შექმნა და ააშენა კაპიტალური ხიდი, რომელზეც ტანკი უკვე გადმოვა. რადგან გიმოს გენერლებმა ფრიადოსან ლიაკას ვერ აუხსნეს, რომ ტანკს არც გზა სჭირდება და არც ხიდი, იქნებ უკრაინელი სამხედროების ამ ვიდეორგოლმა მაინც აუხილოს თვალი. სხვათა შორის, ქართულმა ინჟინერმა ირაკლი ციციშვილმა მეორე მსოფლიო ომის დროს, კერძოდ 1943 წელს, მდინარე დნეპრზე ააგო 360 მეტრი სიგრძის პონტონის მცურავი ხიდი, ძველ ქართულად ნავტიკი, და ამ ხიდით გადალახეს დნეპრი ტანკებმაც და სხვა მძიმე ტექნიკამაც. სავარაუდოდ ლიაკამ არ იცის, რომ ენგურის ხიდთან მდინარის სიღრმე 3.5 მეტრს არ აღემატება და ალბათ არც იცის, რომ ამ სიღრმეს ტანკი დამატებითი ტექნიკური საშუალების გარეშეც გადალახავს. Thank you.
Поляка Хеленам арицис ром, танк сарц кзащир деба да арцхиди, исмаинц хомунда и цодес ром, абхазетчи, да ахлобит, отхмоциетаси сомехи, самоздаатиетаси абхазида, самоциетаси картули цхоуропс. Танец энгурис мимдебаре территория земхолот, картули соплебия ганлагебули. Пикропт. Ляка Хелена мес холопери ицизда, исис мшуэни радицис ром, сакартолос хелисуплебам, асфальти энгурс гадагмам цхоуреб, картул мосахлеубас дауго, раме ту рогорц укве ахнишнет. Танкс асфальти арчирдеба, маграм Ляка Хелена убралот, атқуэвс сакмеши чаухедав сазогадоебас да кзнебаре мамулишвилис мантиис моргебас стиловс. Цхадия, дэвнил там дгомареубас, овэли чуэнгани ганицдис да, гасакуэри араром, Ляка Хеленец ганицдис. Варіант Маріуполь, дан Мелітополь, дан мочерілебі їхнен, дан арчен Україна, дан моуція, там там Сакартулос, Сакартулос і Чамослав. Скоро мої смінят раз хоба, і схалхи дара гаіяра. Убрало ще узлебелі, ару чого лебрюят гаагдзело цхореба. Баушуе бі, цармо удгенел джоджохет гамовлі лебі, калебі, гаупати уреба. Акса інтересо, іса аром, асем гзнебарет, Ляка Хеленас, Арес дрос улапаракия картвел дэвнилебзе, ромэл тараудэнубам чвэни мосахлэубис 10% гада аджарба. Амастан, Ляка Хелена армалавс ром, ориятас тэксмэц ламдэ дэвнилебзе арцу пикрия, холод садхэкрцэ луэбсис мэнда. Сохумис даце мастан дак авширабит, чубэртан дак авширабит, бэврит срэмлі да шэсмулі садхэкрцэ лом конда укэ нанахи, роца ориятас тэксмэдэц лидан давицгэ дэвнилэптан чидро уртиртоба. Чуани уртиртоба дайцгэ квэбит. Шэвэди удангрэ улэс шэнобаши, вакэши, да пакти урат квэбит гамомэ гидэнэн. Зугдитши цхнэччи давдиоди да мэхудиром, ძალიან ბევრმა ადამიანმა არაფერი ვიცით ამ ხალხის ყოფაზე და არანაირ რეალურ პასუხისმგებლობას არ ვგრძნობთ ამ ხალხის წინაშე და მალევე მივხვდი რომ დიახ, გასაგებია ეს ნასროლი ქვები. Მოკლედ, გაუგებარია გაერკვა თუ არა Ляка Хелена ქართველი დევნილების მდგომარეობაში, უკრაინელი ლტოლვილების მდგომარეობაში კი როგორც თავადაც ხადებს გარკვეულა. Ამიტომაც გადაწყვიტა რომ თბილისის ნაძვის ხე შავი ბაფთებით უნდა დაამშვენოს, მაგრამ ამ დროს გაირკვა რომ კიევის ნაძვის ხეს შავი ბაფთების ნაცვლად ფერადი ნათურები ამშვენებს. Ეს ამბავი ლაკას გონებამ ვეღარ გადახარშა და რესპუბლიკის მოედანზე ლურჭყვითელი ნაძვის ხე დაგვიდგა. თავისთავად, უკრაინელ ტოლვილებს რომ ნაძვის ხეს დაუდგავ, ამაში ცუდი არაფერია. Ქართველი დევნილები რომ მხოლოდ არჩევნების დროს გახსენდება, ეს არის გულსადგენი, თუმცა ქვები გესროლეს და რატომ გაგახსენდება. ეპიზოდი მე-15. მამულიშვილის ნიღაბი. Საარჩევნო 2020 წელი სააკაშვილ ბოკერიებმა და Ляка Хеленамაც ტრადიციულად დაიწყეს. Ანუ რუსეთის ლანძღვა გინების ფონზე მთელი საქართველო კვლავ რუსეთის აგენტობაში დაადანაშაულეს. Ляка Хеленам ვითომ და პროტესტის ნიშნად საქართველოს პარლამენტში საბჭოთა ჰიმნიც კი ააჟღერა. Ერთადერთი რისი სიმბოლოც ეს ყველაფერი არის საბჭოთა ჰიმნი და საბჭოთა კავშირი. Საარჩევნო დღეებში ნაციონალურმა მოძრაობამ თავისუფლების მოედანზე რუსულ ენაზე გვიმღერა. Какой лазурь небо с собой, сияет только над тобой. Били зимой, любимый и родной. Овеливе амис фонзе, Саакашвил Бокериебиц да Ляка Хеленац гвимткицебен. Чуен проамерикели мамулишвилеби варто, ткуен ки русетис чашушеби. Фактобривад 20 წელიწადია სააკაშვილი და მისი რეჟიმის ოდიოზური ფიგურები მთელ ქვეყანას რუსეთის აგენტობასა და ღალატში ადანაშაულებენ. Ბოლო წლებში ვითომ ახალი სახეები ამოტივდებდნენ გიორგი ვაშაძე, ზურა ჯაფარი, ზელენე ხოშტარია და კიდევ სხვები. Სინამდვილეში ეს ხალხი ადრეც ემსახურებოდა სააკაშვილის რეჟიმს. Თანამდებობებიც ეკავათ და ახლა ვითომ ახალი სახეები არიან. Თუმცა სტილი არ შეცვლილა. ყველას რუსეთის აგენტად მოღალატე დაცხადებენ. Თავად კი მამულიშვილობაზე დებენ თავს და ახალგაზრდა თაობა იბნევა. Და მაინც იქნება აუხსნათ საზოგადოებას რა არის ხალათი. Მე დავსვამ რამდენიმე მარტივ კითხვას. პირველი კითხვა. ვინ ჩააბარა და ვინ გაყიდა კოდორი და ახალგორი?
სააკაშვილ ბოკერიებმა გაყიდეს და ჩააბარეს. მე არ გამიყიდია. აგინებდნენ და აგინებენ რუსებს და თან გაურიგდნენ და კოდორი და ახალგორი გადასცეს. მოდით ახლა იგივე კითხვა სხვანაირად დავსვათ. 200 დასახლებული პუნქტი, ქალაქი, სოფელი, დაბა და ამათგან უამრავში, თუნდაც იგივე კოდორის ხეობაში, უამრავ დასახლებულ პუნქტში საერთოდ არ ყოფილა ომი, ერთი ტყვიაც არ გავარდნილა. ვინ უბიძგა სამხედროებს, პოლიციას, სპეცსამსახურებს, გამგეობებს, სხვა სახელმწიფო სტრუქტურებს, ვინ უბიძგა და ვინ დაატოვებინა ეს ტერიტორიები? ტექნიკაც დატოვეს, ყველაფერი დატოვეს და ეს ბრძანებები დღესაც დაცულია მეგობრებო საიდუმლო არქივებში. ვინ გასცა ეს ბრძანებები? სააკაშვილ ბოკერიებმა გაცეს. მე ხომ არ გამიწია ასეთი ბრძანებები და ეს ყველაფერიც რუსეთის გინების ფონზე გაკეთდა. მეორე კითხვა დავსვათ. ვინ გადასცა უბრძოლველად რამდენიმე მილიარდის ღირებულების შეიარაღება და სამხედრო ბაზები სენაკში, ფოთში, სხვაგან? ვინ ჩააბარა მოღალატეობრივად ეს შეიარაღება რუსებს? ისევ სააკაშვილ ბოკერიებმა. მე ხომ არ ჩამიბარებია? ესეც რუსეთის გინების ფონზე ხდებოდა. მესამე კითხვა. ვინ გადასცა დავით გარეჯი, მამისონის უღელტეხილი, შუშანიკის ციხე-კოშკი, 60-ზე მეტი სტრატეგიული პუნქტი? ვინ გადასცა მეზობელ ქვეყნებს? მიხეილ სააკაშვილის რეჟიმმა. მე ხომ არ გადამიცია? ესეც რუსეთის ლანძღვა გინების ფონზე გაკეთდა. შემდეგი კითხვა. ვინ მიყიდა ყველა სტრატეგიული ობიექტი, ძირითადად რუსეთს ან სხვა ქვეყნებს? სააკაშვილის რეჟიმმა. მე ხომ არ მიმიყიდია? და შემდეგი კითხვა. საქართველო რუსეთ ევროკავშირის შეთანხმებიდან ვინ ამოიღო პუნქტი, მეშვიდე პუნქტი, რომელშიც მკაფიოდ ეწერა, რომ სოხუმს და ცხინვალს საერთაშორისო შეთანხმების გარეშე რუსეთი ვერ აღიარებდა? ეს ხომ საფრანგეთის პრეზიდენტმაც დაგვიდასტურა, რომ ეს პუნქტი პირადად მიხეილ სააკაშვილმა ამოშალა. ანუ რუსეთს უბიძგა სოხუმისა და ცხინვალის აღიარებისკენ. ვინ გააკეთა ეს? მე არ გამიკეთებია. სააკაშვილმა გააკეთა. ესეც რუსეთის გინების ფონზე. შემდეგი კითხვა. ვინ მოაწერა ხელი სტრასბურგში რეზოლუციას, სადაც წერია, რომ ომი საქართველომ დაიწყო და კასეტური ბომბებიც საქართველომ გამოიყენა? მე არ მომიწერია ხელი ამ დოკუმენტისთვის. ვინ მოაწერა და სააკაშვილის რეჟიმმა, თარგამაძემ, გაბაშვილმა, კანდელაკმა, დარჩიაშვილმა, მოკლედ აი ამ ხალხმა. შემდეგი კითხვა. ვინ მიატოვა მშვიდობიანი მოსახლეობა? ვინ მიატოვა წვევამდელები? ვინ მიატოვა ბრძოლის ველზე დაღუპულები, რომლებიც პატრიარქმა გამოასვენა? ვინ მიატოვა და სააკაშვილის რეჟიმმა? და პირველად ვამბობ ახლა, 7 აგვისტოს, მე და ჟურნალისტი ლალი ეგაძე გორში და მახლობელ სოფლებში ვიყავით. კიდევ სხვა ჟურნალისტები შემოგვიერთდნენ მაშინ, აფხაზეთის ომის მონაწილე ჟურნალისტები. რვაში ჩვენ დახმარებად შევთავაზეთ იმ მოღალატე რეჟიმს და 9-ში იცით რა მოხდა? სულ გაიპარნენ იქიდან და მიატოვეს ხალხი. აი, რაც ჩამოვთვალე, ეს ყველაფერი არ არის ღალატი, აბა რა არის? ეს არის სახელმწიფო ღალატი, ჩადენილი გამიზნულად. აი, ეს არის სწორედ ჯაშუშობა, რაც ამათ ჩაიდინეს. ესენი რეალურად აგენტებიც არიან და გამყიდველებიც. და ეს ღალატი, დააკვირდით, ინიღბება ერთადერთი რამით, რომ რუსეთს ლანძღავენ და მთელ ქვეყანას რუსეთის აგენტად აცხადებენ. მე გავიარე ცხინვალიც და მე გავიარე სოხუმიც. და ვინც ნახა ომი, იმას ომი არ უნდა. ევროკომისიის თავმჯდომარემ ურსულა ფონ დერ ლაიენმა დაწერა, რომ 120,000 უკრაინელი დაიღუპა ომში, რომელიც ახლა უკრაინაში მიდის. სინამდვილეში მეტი დაიღუპა, მაგრამ ჩვენ ვუფიქრდებით, რომ დღეს ერთი თაობა, ეს დაახლოებით 40,000, 45,000 კაცია, ანუ 120,000 დაახლოებით სამი თაობაა საქართველოსთვის. ჩვენ გვიყვარს საქართველო და ამიტომაც არ გვინდა ომი.
ჩვენ არ გვინდა რომ ქართველების სამი თაობა ამოწყდეს. აი ამას რომ ვამბობთ, სააკაშვილის რეჟიმი რუსეთის აგენტებად გვაცხადებს. ანუ გავიაზროთ რა რეალობაში ვცხოვრობთ. თავარია რუსეთს აგინო და თუ გინდა ქვეყანა გაყიდე. აი ეს არის სააკაშვილის რეჟიმი. რუსეთს აგინებდა და ქვეყანა გაყიდა. ეს ყველაფერი უნდა გააცნობიეროს ახალგაზრდა თაობამაც, რომლის გონების მოწამვლასაც ცდილობდნენ და ახლაც ცდილობენ სააკაშვილბოკერიები. სააკაშვილბოკერიები არიან არა უბრალოდ მოღალატეები, არამედ გიგანტები ღალატსა და სამშობლოს გამყიდველობაში. ეპიზოდი მე-16. ლიაკა ჰელენას რუსული ჰონორარი. 2022 წლის ივნისში, ანუ უკრაინაში მიმდინარე საომარი მოქმედებების დროს, მოულოდნელად გამოაშკარავდა ფინანსური დოკუმენტები, საიდანაც გავიგეთ, რომ ლიაკა ჰელენას მამას, ბატონ გოგი ხოშტარიას, დაახლოებით $100,000 და დაახლოებით 2.5 მილიონი რუბლი მიუღია რუსეთიდან. ფინანსური დოკუმენტები ცხადყოფს, რომ ბატონ გოგის აღნიშნული თანხა ჩაურიცხა რუსეთის სახელმწიფო აკადემიურმა დიდმა თეატრმა, რომელიც რუსეთის ფედერალური სახელმწიფო საბიუჯეტო კულტურის დაწესებულებაა. ლიაკა ჰელენამ განგვიმარდა, რომ მამამისი, ბატონი გოგი ხოშტარია, გამოჩენილი მხატვრის და სცენოგრაფის, სიმონ იგივე სოლიკო ვირსალაძის მემკვიდრეა. და რომ მისი ოჯახი აგერ უკვე 25 წელიწადია ჰონორარს ღებულობს მოსკოვის და პეტერბურგის თეატრებისგან, ვირსალაძის მიერ გაფორმებული სპექტაკლების შემოსავლიდან. მამა ჩემი, რომელიც თავის წელი ცხოვრება თავის ოჯახით რუსეთს ებრძოდა, ის არის მეკვიდრე სიმონ ვირსალაძის, რომელიც არის ცნობილი მსოფლიოში ქართული თეატრის მხატვარი და მთელ მსოფლიოში როდესაც იდგმება მისი სპექტაკლები, ირიცხება ფული. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის 25 წლის განმავლობაში გამაჩემი სამემკვიდრეო შემოსავალი, რომელთაც ეგუობენ ხან მიწას, ხან მანქანას, ხან წამალს, ხან საჭმელს. დაიაქვა წყდებით მორიგუცნაურობას. მაყურებელს ახსოვს, რომ ლიაკა ჰელენას დედა, ქალბატონი ირინა გვარწმუნებდა, რომ ოჯახმა მგიმო უსახსრობის გამო აირჩია. ხოდი იმიტომ რომ ფინანსები არ ქონდა სხვა ქვეყანაში გაგუეშვა სასწავლებლად და რადგან ჩემი მეუღლე საგარეო საქმეთა მინისტრი იყო, ეკუთვნოდა ლიმიტი და ელენე შეეძლო უფასოდ ესწავლა. ეს შესაძლებობა გამოვიყენეთ. ქალბატონი ლიაკაც ადასტურებს, რომ უსახსრობის გამო აურჩევია უფასო განათლება მგიმოში. როგორც აგარა საქმეთა მინისტრის შვილს, მაშინ მქონდა კოტირებით საშუალება, რომ უფასოდ მესწავლა მგიმოში და ეს იყო ის ერთადერთი შესაძლებლობა. ანუ ხოშტარიების ოჯახმა მგიმო უსახსრობის გამო აირჩია, მაგრამ ამავდროულად თურმე რუსეთიდან 25 წელიწადია ჰონორარებს ღებულობს. მაშ რატომ აირჩია ხოშტარიების ოჯახმა მგიმო და არა კემბრიჯი ან ოქსფორდი? პასუხი ნათელია. ბატონი გოგი ხოშტარია, სოლიკო ვირსალაძის მემკვიდრის ამპლუაში, რუსეთიდან ჰონორარებს 25 წელიწადი კი იღებდა, მაგრამ ეს ჰონორარები დიდი და სოლიდური არასდროს ყოფილა. დიდ ჰონორარს რომ არავის და არასდროს უხდიან, ამას საქართველოს უფლებამფლობელთა ასოციაციაშიც ადასტურებენ. ერთ ადამიანზე გასაცემი ჰონორარი არასდროს არ აღემატებოდა მაქსიმუმ $4,000. ეს ვაპარაკობ იმ ადამიანებზე, ვისი მუსიკაც მუდმივად ჟღერს, როგორც კაფე-ბარებში თუ რესტორნებში, ასევე ტელევიზიებში და კინოებში. ერთი სიტყვით, ნათელია რომ ჰონორარები დიდი და სოლიდური არასდროს იყო, ამიტომაც აირჩია ხოშტარიების ოჯახმა მგიმო და არა კემბრიჯი ან ოქსფორდი და ალბათ ამიტომ. თუ დავუჯერებთ ქალბატონ ლიაკას, როგორც თავად ამბობს, ტრის ბანაკში ოკუპანტებს ულაგებდა ბინებს და უსეირნებდა ძაღლებს რუს პენსიონერებს. გასაოცარი და ჯადოსნური ამ ყველაფერში ის არის, რომ ლიაკა ჰელენას პოლიტიკური ზრდის კვალდაკვალ ბატონი გოგისთვის რუსეთიდან ჩარიცხული ჰონორარების მოცულობა გრანდიოზულად გაიზარდა და თუ სხვა დამსახურებული მხატვრების, კომპოზიტორებისა თუ რეჟისორების ჰონორარები, როგორც წესი, $4,000 არ აღემატება, ბატონ გოგის დაახლოებით $100,000 და თითქმის 2.5 მილიონი რუბლი ერიცხება. აქ გასაოცარი და ჯადოსნური ისიცაა, რომ სოლიკო ვირსალაძის ორი მემკვიდრიდან,
გრანდიოზულად გაზრდილი ჰონორარების შესახებ არაფერი იცის ქალბატონმა მანენა ხიდაშელმა, რომელიც მემკვიდრეობის იგივე უფლებებით სარგებლობს, როგორითაც ბატონი გოგი, ქალბატონმა მანანამ, ტელეკომპანია პოსტივის ჟურნალისტს თავად უამბო, რომ ჰონორარებს დიდი ხანია იღებს, მაგრამ მათი ოდენობა არ ახსოვს. ორივე იღებთ ჰონორარს თუ მარტო თქვენთან ირიცხება? არა, მე და გოგი. ორივე ცალ-ცალკე იღებთ? ცალ-ცალკე ვიღებთ ჰონორარს. მაგრამ ეს არ არის ათასები? არ ვიცი რამდენია, ნუ მართალი საგმარა ძალიან დიდი ხანია, რომელი წლიდან არის, ეგეც აღარ მახსოვს. ჩვენ ეჭვი არ გვეპარება ქალბატონი მანენა ხიდაშელის წესიერებასა და პატიოსნებაში და ვფიქრობთ საკამათო არაა. ქალბატონ მანენა ხიდაშელს დაახლოებით 110,000 დოლარი და თითქმის 2.5 მილიონი რუბლი რომ მიიღო, ეს უდაოდ ემახსოვრებოდა, მაგრამ არ ახსოვს. არ ახსოვს იმიტომ, რომ ამგვარი გრანდიოზული ჰონორარი არასდროს მიუღია და ამას ადასტურებს მისი შვილიშვილის, ქალბატონი ელენე აბაშიძის საჯარო დეკლარაცია, რომელიც მკაფიო წარმოდგენას გვიქმნის სოლიკო ვირსალაძის მემკვიდრეების რეალურ ჰონორარებზე. 2016 წელს საქართველოს პრეზიდენტის მრჩევლად მუშაობდა ქალბატონი ელენე აბაშიძე, რომელიც ქალბატონი მანანა ხიდაშელის შვილიშვილი გახლავთ. ქალბატონი ელენე აბაშიძის დეკლარაციიდან ვიგებთ, რომ 2015 წლის განმავლობაში ქალბატონმა მანანა ხიდაშელმა, როგორც სოლიკო ვირსალაძის მემკვიდრემ, რუსეთიდან ჰონორარის სახით მიიღო 207 ლარი. ხას უსვამთ, ერთი წლის განმავლობაში მხოლოდ 207 ლარი. და რადგანაც ქალბატონი მანანა ხიდაშელი და ბატონი გოგი ხოშტარია სოლიკო ვირსალაძის თანასწორ უფლებიანი მემკვიდრეები არიან, ცხადია, რომ ბატონმა გოგი ხოშტარიამაც მთელი 2015 წლის განმავლობაში ჰონორარის სახით მხოლოდ 207 ლარი მიიღო. და აი აქვე წყდებით იდუმალ მაგიას. 2015 წელს, როცა რუსეთი არც ომის ქარცეცხლში იყო გახვეული, არც საერთაშორისო იზოლაციაში იყო მოქცეული და არც სანქციები ჰქონდა დაწესებული, აი ამ 2015 წელს მთელი წლის ჰონორარმა სულ რაღაც 207 ლარი შეადგინა. ხოლო 2022 წელს, მაშინ როცა რუსეთი ომის ქარცეცხლშიცაა გახვეული, საერთაშორისო იზოლაციაშიცაა მოქცეული და სანქციებიც აქვს დაწესებული, აი ამ 2022 წლის მხოლოდ 4 თვეში ბატონი გოგის ჰონორარი ჯადოსნურად გაიზარდა თითქმის 2000%-ით და შეადგინა დაახლოებით 110,000 დოლარი და 2.5 მილიონი რუბლი. მაყურებელს ახსოვს, რომ ქალბატონი ლაკას განცხადებით სოლიკო ვირსალაძის მემკვიდრეები ჰონორარებს 25 წელიწადია რაც იღებენ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის 25 წლის განმავლობაში გამაჩემი სამემკვიდრეო შემოსავალი, რომელთაც ეგუობენ ხან მიწას, ხან მანქანას, ხან წამალს, ხან საჭმელს. მაგრამ ელენე აბაშიძის დეკლარაციაც ხატყობს, რომ საუბარი 25 წელზე კი არა, არამედ 28 წელზეა. ქალბატონი ლაკას განცხადებით მამამისი მთელი ცხოვრება რუსეთს ებრძვის. მამაჩემი, რომელიც თავისი მთელი ცხოვრება თავისი ოჯახით რუსეთს ებრძოდა. დამოფიქრებელია, რომ მათი თქმით ოკუპანტის წინააღმდეგ პრინციპული მებრძოლი გოგი ხოშტარია სოხუმის დაცემიდან 11 თვის თავზე, ანუ მაშინ, როცა ჯერ კიდევ ყოლატყვე არ განთავისუფლებულა და დევნილებს სკოლებსა და საბავშვო ბაღებში ეძინათ. აი სწორედ ამ დროს ბატონი გოგი ხოშტარია ოკუპანტ ქვეყანასთან აფორმებს უვადო კონტრაქტს მემკვიდრეობითი ჰონორარების მიღებაზე, ანუ პრინციპებს ჰონორარზე ცვლის. მაყურებელს ალბათ ახსოვს ამერიკაში რუსეთის რეზიდენტის ელენა ვავილოვას ნამბობი, რომ ჯაშუში გარდაისახება და თავად იჯერებს, რომ ის ადამიანია, ვის როლსაც თამაშობს. ფაქტობრივად, რამდენიმე წლიანი მუშაობის შემდეგ შენ თვითონ გჯერა, რომ ის ადამიანი ხარ, ვისაც განასახიერებ. დააკვირდით, 2022 წლის 20 აპრილს, ანუ უკრაინაში სამხედრო კონფლიქტის პერიოდში,
Ляка Хелена Гвикобаром, турме Русетис Саутора Уплебата Асоциация, Русул Банк Эбзедаце Себули Санкции Бизгамо, Пирдапир Вегарурис Хавсонорарепс, Эстонел Мхатурепс, Композиторепс Ату Режиссорепс да Пулис Гадарис Хатурме, Сакартолос Гаулит, Керзот, Сакартолос Уплебам Плоболта Асоциации Тахмаребит Сурс. Русет Саутора Уплебата Асоциации Арумаденелиц Эрс, Эстонел Коллега, Стамиля Угрол Цитиребамо Вахтино Амцеребс. Украина решила витаребидан да русули банки без финансовой системы цинамле датсе себули санкции бидан гамом динаре. РАО сам ассоциация с проблемой шекна хонорари цуцхоур валюташи конвертациястан дакавширебит. Умсхолес русули банкови да эквендебара блокиребис санкциебс. Пстилот випалот гамосавали ам ситуациида. Ксур шемоктавазот чвени орумхриви хонорарис гацулис гза чвени партнери сакартолоши гера. Компания Гера. Сакартолос каунтобловы шесабамисад Герас шеудзлия миигос гадахтеби русул рублебши та шемдек да конвертирос из АШШ доларши. Ану Герас мешвеобит русетис компания ромелиц арис санкцирებული тавазобс эстонелебс ром тави аридон ам санкциебс. Гераши гаертианებული арен культурის сферос წარმომადგენლები და მე ვიმედოვნებ რომ მათ არანაირი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით არ აქვს და მსგავსი ინფორმაცია მათ თვის იქნება საფუძველი რომ გაწყვიტონ ურთიერთობა სისხლის მანქანასთან პირდაპირ დავარქვათ ამას სახელი. სხვაგვარად ჩვენ ვიქნებით პირდაპირ მონაწილეები იმ სისხლის და ბოროტების მანქანის, რომელსაც ყოველდღე ეწირებიან ადამიანები. ჩვენ არ ვიცით რამდენად შეესაბამება სიმართლეს ლიაკა ჰელენას განცხადებები, მაგრამ ალბათ შეამჩნიეთ, რა აღტკინებით მოუწოდებს ლიაკა ჰელენა ქართველ ხელოვანებს. რუსეთის სისხლიანი რეჟიმის მახეში არ გაებან და ჯერ ერთი ხელი შეუშალონ საქართველოს გავლით სისხლიანი ჰონორარების გადარიცხვას ესტონეთში და მეორეც თავად გაწყვიტონ ურთიერთობა სისხლიან მანქანასთან. Радганец ляка Хелена картул хелованепс моуцодепс. Уртиертоба гацквитон сисхлиан манканастан. Цхадия ром сисхлиан манканаши ис арамарто русетис хелисуфлебас, арамед русетис саавторо уфлебата ассоциациясац гулисхмобс. Да ай ак, тавсиченс кидев ерти шокис момгрели факти. Ляка Хеленас ам бразиани ганцхадебидан зустат 7 дгэши мамамис გოგი ხოშტარიას, სწორედ რუსეთის სისხლიანმა მანქანამ ჩაურიცხა სისხლიანი 54,540 დოლარი, თანაც ჩაურიცხა სწორედ რუსეთის საავტორო უფლებათა საზოგადოების თეატრალური აგენტის თანამონაწილეობით, ანუ იმ ორგანიზაციის თანამონაწილეობით, რომელთანაც ქართველმა ხელოვანებმა ქალბატონი ლაკას აზრით ურთიერთობა უნდა გაწყვიტონ. Амгуарат, тават ляка Хеленас шефасебидан гамомдинаре, батони Гоги да калбатони ляка, им сисхлиса да боротебис манканис монацилеебад икцнен, ромелсац адамиенеби ховелдге ециребиан. Маграм рогорц укве гамочнда, ам амбавс арц батони Гоги шеуцухебия да арц калбатони ляка, пирикит матес амбави дамалес сисхлиани пулики батумши бинис шесадзенат гамоигенес. Элене, игиве ляка хоштария, первый серии дасасрули.